გასაფრთხეს უქმნის ეგრეთ წოდებული რუსული კანონი ქვეყანას იმ ვითარებაში, როდესაც ქართული ოცნების დამფუძნებელმა ორშაბათს დონორები პირდაპირ დაადანაშაულა, რომ დაფინანსების ერთადერთი მიზანი საქართველოსთვის სახელმწიფო სუვერენიტეტის წართმევა. რა გზას ირჩევს საქართველო და რატომ უნდა ისხმოდეს ხმამაღლა ხმა მათ შორის ბიზნეს სექტორის? მალხას კუნელაური კომპანია MK Development Group-ის დამფუძნებელი უპასუხებს დღეს საქმის კურსის კითხვებს. მოგესალმებით ბატონ მალხას, პირველში დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ჩვენ მოვისმინეთ და უფრო სწორად წავიკითხეთ მსხვილი ბიზნესის დამოკიდებულება, მათი პოზიცია ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებით და ეს პოზიცია არის უფრო მეტად მხარდამჭერი, ასე ვთქვათ, ოცნების მისამართით. თუმცა არაერთი ბიზნესმა ღიად თქვა, რომ მსხვილი ბიზნესის ეს დამოკიდებულება მთლიანად ბიზნეს სექტორის პოზიციას არ გამოხატავს. მე მაინტერესებს, თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ ამ კანონის მიმართ? ხედავთ რა თქვენს იმ საფრთხებს, რაზეც მიუთითებს მათ შორის კერძო სექტორი? მოგესალმებით და მივესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, მინდა ერთმნიშვნელოვნად აღვნიშნო, რომ ფიქრობ, რომ დღეს ყველაფერი იმაზე უფრო ზედაპირზეა, ვიდრე შეიძლება იყოს. უბრალოდ დანახვა ჭირდება და ის ადამიანები, რომლებიც ამას, ამ ყველაფერს, ამ მოცემულობას ერთგვარი შელამაზებული რაღაცა ფორმით ცდილობენ, რომ გაამართლონ, ფიქრობ, რომ ან მართლა ვერ ხედავენ და ბრმები არიან მაგ კუთხით, ან ძალით კონკრეტული რაღაცა სარგებლის, ან რაღაცა თანამდებობრივი, ან მატერიალური სარგებლის გამო აკეთებენ ამას და ფიქრობ ესეთ რამეს რა, რომ ამას ვერ ხვდებიან. ყველაზე მთავარი რაც არის, რომ ყველა თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული მოქალაქის მოქმედებას დღეს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა იმ კუთხით, რომ ჩვენ არ ვიმყოფებით ჩვეულებრივ ორდინალურ სიტუაციაში და ჩვენი დღევანდელი ნებისმიერი მოქალაქის გადაწყვეტილება იქნება განსაზღვრელი ჩვენი მომავალი თაობა შემდგომი 100 წლის განმავლობაში, თუნდაც როგორ ქვეყანაში გააგრძელებს ცხოვრებას. და ის ისტორიული შანსი, რომელი შანსიც დღეს ჩვენ ქვეყანას გააჩნია ევროპასთან ურთიერთობის, ვფიქრობ, რომ ასეთი ისტორიული შანსი არის უპრეცედენტო, ამის ხელიდან გაშვება არ შეიძლება და ეს პირდაპირ შეიძლება ითქვას გადაუჭარბებლად, რომ ეს მოცემულობა, რაც დღეს გვაქვს ჩვენი ქვეყნის ისტორიიდან მოყოლებული, თამარის, დავითის და ილია ჭავჭავაძის, ექვთიმე თაყაიშვილის, უხან საბაურბელიანის, შემდგომერე ნიკო ნიკოლაძის, ჯავახიშვილის და ასე შემდეგ 9 აპრილს დაღუპულთა გამსახურდიას, კოსტავას და ასე შემდეგ უამრავი მამულიშვილის აუხდენელი ნატურა და ოცნება იყო, რომელიც აი ამ მსოფლიო გლობალური აი ამ მოცემულობიდან გამომდინარე, რომელსაც უკრაინა დღეს ქმნის ამ ფაქტობრივ მოცემულობას, აი ზუსტად ამ ფონზე ჩვენ მოგვეცა ესეთი ისტორიული შესაძლებლობა და თუ ჩვენ ამას დღეს გავუშვებთ ხელიდან, დამჯერეთ, რომ ჩვენ არც წარსული ჩვენი წინაპრების წინაშე და არც მომავალი თაობის წინაშე არ ვიქნებით მართლები. ამიტომ აქ არ არის ის დრო, ეს მე მინდა კარგად გაანალიზოს უყველა, უნდა მათ შორის მაყურებელმაც, რომ ეს არ შეეხება ერთ რიგით პოლიტიკურ საკითხს, ეს არ ეხება საკითხს, რომელი პარტია მოგწონს ან არ მოგწონს, ან ეს არ ეხება რაღაც ეკონომიკურ საკითხს, თუნდაც მწვავეს. ეს ეხება, ვფიქრობ, საერთო ეროვნულ ისეთ საკითხს, რომელიც საუკუნეების განმავლობაში არ დამდგარა საქართველოს წინაშე ესეთი შესაძლებლობა და დღეს ეს შესაძლებლობა კიდევ ვიმეორებ, მსოფლიოში განვითარებული მოვლენების გამო ევროპაში მოიტანა უკრაინის, ესე იგი წამოწყებულმა, აი ამ უკრაინის წინააღმდეგ წამოწყებულმა ომმა და გადაწყვიტა ევროკავშირმა, რომ აღმოსავლეთით გაფართოვდეს და თუ ჩვენ ამ ფერხულს ჩამორჩით ხალხო, ჩვენ ალბათ მომდევნო შეიძლება 100 წელიც ეს შესაძლებლობა აღარ მოგვეცეს. და ხაზგასმით მინდა აღვნიშნო რა, რომ ყველა იგივე ნარატივზე საუბრობს, რომ დიახ, ჩვენ მივდივართ ევროპაში, დიახ, გამჭვირვალობა გვინდა და მივდივართ ევროპაში. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე იმდენად ერთი და იგივე საკითხზე საუბრობ და წყლის ნაყოა, იმიტომ რომ ნახეთ, აი მე რამოდენიმე მოკლედ შევეხები რამოდენიმე ფაქტობრივ მოცემულობას. რომ რასაც საუბრობთ, ეს ყველაფერი მოქმედებით უნდა გამოიხატებოდეს და არა მხოლოდ სიტყვით. სიტყვით ყველას გვინდა გავიგე ევროპა, მაგრამ შევაფასოთ მოცემულობა რა გვაქვს, ხო? ჩვენ ვიცით, რომ რეალურად ეს უპრეცედენტო შესაძლებლობა ევროპისგან მოგვეცა. მეორე ვიცით, რომ ამ წლის ბოლოს ჩვენ ვაპირებთ მოლაპარაკებების ეტაპზე, ვაპირებთ რა, გვინდა მოლაპარაკების ეტაპზე გადასვლა და ერთი ნაბიჯით ჩამორჩებით უკრაინას და მოლდოვას, რომლებიც არიან უკვე მოლაპარაკების ეტაპზე და ჩვენ მხოლოდ კანდიდატის სტატუსი გვაქვს. შესაბამისად, ქვეყნის წინააღმდეგ წასვლას ნიშნავს თუ არა ამ
კანონის ასე ინიცირება და მე რამინდა იცი მე არ მინდა რომ ვიღაცამ ჩათვალოს რომ ეს სუბიექტური აზრია ეს ხო კონკრეტული ფაქტორული მოცემულობებს ეფუძნება მაშინ მე სხვა კითხვას იმ დროს როდესაც საუბრობენ რომ კი გვინდა ევროპა მაშინ მე მაინტერესებს რომ ის ევროპა სადაც ჩვენ გვინდა გაწევრიანება იმისი ოფიციალური წარმომადგენლები თვითონ ევროპარლამენტარები 425 ევროპარლამენტარი შარლ მიშელი ევროპული საბჭოს პრეზიდენტი უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საკითხებში ჯოზეფ ბორელი ასევე გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი საგარეო ბუნდესტაგის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ანუ და ამის საპირწონეთ არც ერთი სხვა დასავლელი პარტნიორი რომელიც იმეც მოგცემს რომ არა უშაურა შეიძლება მიიღოთ და პარალელურად თქვენი ადგილი არსებობდეს ევროპაში მაშინ ნებისმიერი ჩვენ ადგილას მოქალაქის ადგილას როგორი ტიპის განცდებით იქნებოდა არ გაუჩნდებოდა ამის მიმართ შიში არ გაუჩნდებოდა ამის მიმართ კითხვები თუ ესე შეიძლება უბრალოდ მხოლოდ სიტყვას ენდო იმ როდესაც საკმით აბსოლუტურად სხვა რაღაცა ხდება შესაბამისად ფიქრობ რომ ეს ყველაფერი ანუ მივდივართ ვამბობთ სადღაც ოჯახში და ის ოჯახი გვეუბნება რომ აქ აქ სხვა თამაშის წესი ანუ გაუ გებარია რა ნაცარს უაყრიან თვალში ამიტომ ეს ყველაფერი ჩემი აზრით არის წყლის ნაყვა და აქ ფიქრობ ბევრი მსჯელობა და რაღაც არგუმენტების მოყვანა არის სისულელე და უაზრობა იმიტომ რომ ყველაფერი არის ზედაპირზე. კი ბატონო, ბატონო მახაც ერთია რომ ასეთ სიტუაციებში ნუ ლოგიკაც შეიძლება არსებობდეს, ნუ ამ შემთხვევაში ამდენად არსებობს არ ვიცი, მაგრამ ბიზნესი, განსაკუთრებით უცხოელი ბიზნესი შეიძლება ფრთხილობდეს რომ პირდაპირ არ წავიდეს ხელისუფლების წინააღმდეგ, თუმცა დღეს რამდენად არის ახლა ის მოცემულობა ყველა იმ წინაპირობიდან გამომდინარე, რასაც ახლა თქვენ საუბრობდით, რომ სიფრთხილის დრო არის თორა და მათ შორის ბიზნესის ხმა რამდენად უნდა ისმოდეს ხმამ ახლა. რომ ერთია რომ ვიცით რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი არ იზიარებს მართველი პარტიის პოზიციას და ჩვენ ნახეთ მათ შორის საპროტესტო აქციებზე რა ხდებოდა და დღესაც დარწმუნებულია ბევრი ადამიანი გამოხატავს ამ პროტესტს ბიზნესის ხმა რომ ისმოდეს ხმამაღლა ამას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს რა თქმა უნდა მეგობრებო ბიზნესის და არა მხოლოდ ბიზნესის ამ ქვეყანაში ყველა წარმატებული ადამიანის მე ვსაუბრობ იმაზე რომ ვინც ამ ქვეყანაში რაღაც დოვლაც ქნის რაღაც პოზიცია უკავია ვის სიტყვასაც სხვა ადამიანს ნები უსმენენ მათ პოზიციას ყოველთვის არამხოლოდ დღეს ყოველთვის ქონდა გამსაზღვრელი მნიშვნელობა და დუმილი ამ შემთხვევაში არის ერთგვარი შენი წილი ბჭყალებში ლახვარის ჩარტმა როგორც შენი ქვეყნისთვის ასევე შენი შვილების ევროპული მომავლისთვის ამიტომ აქ არის დუმილი და არც რაღაც შუალედური შელამაზებული სიტყვები არ არის საჭირო ვფიქრობ რომ მარტივია ჩვენ სულ კითხვას მე პირადად მაქვს ესეთი შეკითხვა როდესაც ესეთი მოცემულობა გვაქვს როდესაც წლის ბოლოს ველოდებით კან იმას რა ქვია მოლაპარაკების გადასვლას ვინ გვაძლევს გარანტიას რომ ეს ყველაფერი არ შეგვიშლის ხელს და მაშინ ამის საპირწონეთ კითხვა მაქვს ესეთი რომ ეს კანონი რომელიც ინიცირებაც მოხდა რისთვის არის რა საჭიროა ეს კანონი ანუ მე მინდა მაყურებელსაც უთხრა რა რომ ქვეყანაში მოქმედებს არაერთი კანონი რომელიც ნებისმიერი ორგანიზაციის ფინანსურ გამჭვირვალობას სრულყოფილად უზრუნველყოფს ასევე პარალელურად არსებობენ სამართალდამცავი ორგანოები რომლებსაც გააჩნიათ ის უფლება მოსილება და ვალდებულებიც არიან რომ გამოიძიონ უცხო ქვეყნის აგენტების შესახებ ინფორმაცია მოიძიონ და ისინი გამოავლინონ და დასაჯონ. კითხავს ვამ, თუ თქვენ გამჭვირვალობაზე ვსაუბრობ და გამჭვირვალობას ემსახურება ეს კანონი, მაშინ სათაურის წერა არ ვიცით? ანუ არ შეიძლება რომ გამჭვირვალობას გამჭვირვალობა დავარქოთ და არა უცხო ქვეყნის გავლენის აგენტი? ეს არის ჩვეულებრივი პროვოკაცია ქართული საზოგადოების წინააღმდეგ და ეს არის ჩემი აზრით ევროპული მომავლის საპოტაჟი, რომელსაც ვიღაცა ნებსით უნებლიეთ ასრულებს, იმიტომ რომ მე მაქვს კონკრეტული კითხვები, რომელსაც დღემდე მე პასუხი ვერ მოვისმინე. ანუ გავიგე რომ გვინდა ევროპაში წასვლა, საუბრობენ რომ მივდივართ, მაგრამ მოქმედებით აბსოლუტურად ის ევროპა, რომელსაც მივდივართ და გვეუბნება რომ მივდივართ, სხვა რამეს გვეუბნება. გამჭვირვალობაზე საუბრობენ და აგენტები დავარქვი რა არის ბატონო მახაც? ფაქტია, არც ერთი კრიტიკული აზრი ოცნებისთვის არ არის არგუმენტი და მიუღებელია. დასავლეთს პირდაპირ ადანაშაულებენ, ასე თქვა ხელს იშვერენ დასავლეთისკენ, რომ სწორედ დასავლეთი ებრძვის ქვეყნის სუვერენიტეტს აი ამ დონორების დახმარებით. ანუ დღეს საქართველოს მოქალაქეებმა ბიზნეს სექტორმა რა შეიძლება გააკეთოს? ფაქტია, ოცნება არაპირებს რომ უკან დაიხიოს და დღესაც ახლა მიდის განხილვა პარლამენტში და უნდათ რომ დღეს მეორე მოსმენით ეს კანონი მიიღონ. მე ვფიქრობ, რომ ისევ მე შემიძლია მოვიშველიო თუნდაც პატრიარქის სიტყვები რა, ყველამ თავისი წილი საქართველოს უნდა გადაარჩინოს. ჩვენ ვისაც როგორ გესმით, მე არ მგონია რომ ამ კონკრეტულ ძალიან მარტივ მოცემულობაში არსებობდეს რომელიმე ადამიანი რაც არ უნდა სიტყვით სხვა რამეს ამბობდეს, რომ თავის გულში და ცნობიერებაში ვერ აღიქვამდეს შექმნილ მოცემულობას რა ხდება. კიდევ ვიმეორებ ხალხო, ეს არ არის რაღაცა ისეთი თემა, სადაც ბევრი მსჯელობა და კამათი გვჭირდება. ძალიან მარტივი მოცემულობა გვაქვს.
გვინდაც წლის ბოლოს მოლაპარაკების ეტაპზე გადასვლა იმ ხალხთან, რომლებიც გვეუბნებიან, რომ ვერ გადახვალთ ამ კანონით. აი, სხვანაირად როგორ ვქნათ, ანუ ვის დაუჯეროთ? ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ ევროკავშირში დამოუკიდებლად შევიდეთ მათ დახმობის გარეშე. გერმანია არის ქვეყანა, რომელიც მუდმივად საქართველოს ამ ევროპულ ინტეგრაციას არაძლევდა ხოლმე ხმას. დღეს გაჩნდა პირველად ისტორიული შესაძლებლობა, რა დროსაც გერმანია გაძლევს ხმას. და გერმანიის კანცლერმა გასაგებად გვითხრა, თვითონ ევროკავშირმაც გვითხრა. მე ამ ამეებზე კითხვები მაქვს და პასუხები მჭირდება. მე ვერ გავიგე დღემდე ეს პასუხები, თორე დავშვიდდები და მე რომ ვიცოდე, რომ მაგალითად ეს პრობლემას არ შეუქმნის ევროკავშირში გაწევრიანებას ჩვენი ქვეყნისას, მაშინ გაცილებით უფრო მშვიდად ვიქნები და არ არის ჩემთვის თვითმიზანი რაიმე ფორმით პროტესტი გამოხატო. ამიტომ ბიზნესმენი იქნება ეს თუ სხვა მოქალაქე, არა ბიზნესმენი, ვფიქრობ, რომ ყველამ თავისი გასაკეთებელი ზუსტად დღეს ამ ისტორიულ მომენტში უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ესეთი შანსი ქვეყანას აღარ ექნება მეორე. ძალიან დიდი მადლობა ბატონ მალხას, ესე იგი სწორი აქცენტებისთვის და სწორი პოზიციისთვის. მადლობა მალხას კუნელარუს, ის კომპანია MK Development Group-ის დამფუძნებელია.